შემოგვიერთდა ზღვის უბანში მდებარე ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ბიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით მეფობიშვილი. დილომშვიდობის ამბავმა მოგზანდით. დილომშვიდობის. Და გილოცავთ მირქმის დღესასწაულს. და სრულიად საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა. ცხადია ჩვენ დღევანდელი დღის შესახებ უნდა ვისაუბროთ და მოდით დავიწყოთ საუბარი ისტორიით. რა ისტორია უკავშირდება მირქმის დღესასწაულს? როგორი ამ დღის არსი? მართლა ძალიან ისეთი სასიხარულოდან მნიშვნელოვანი დღესასწაული არის ამ დღეს. ჩვენ განსაკუთრებულად უნდა გავისწავლოთ, განვისწავლოთ იმით, რომ აი თავარი რაც ხდება დღევანდელ დღესასწაულში სვიმეონის, ანუ მართალი ადამიანის, წმინდა მცხოვრები ადამიანის და ქრისტეს შეხვედრა. ანუ ამაზე აკეთებს სახარება აქცენტს და ლუკა მახარებელი სწორედ აი ამ უჩვეულო მოვლენას გადმოგვცემს, რომელიც არის, რა თქმა უნდა, ყოველი ადამიანის უპირველესი მოვალეობა, რომ მთელი ცხოვრება კიდევაც ეზიარებოდეს და კიდევ უფრო მეტად და მეტად ემზადებოდეს, რომ ქრისტეს შეხვდეს. ეხა როგორ მოხდა ეს ყველაფერი და საეკლესიო გადმოცემები რა სიტყვებინება, რომელიც რა თქმა უნდა თანხმდომაში არის სახარების ეულ თხრობასთან. Ну, საეკლესიო ისტორიკოსები გვატყობინებენ იმას, რომ ქრისტეს მოსვლამდე 3 საუკუნით ადრე პტოლემეოსმა ეგვიპტის მართველმა გადაწყვიტა, რომ თავისი მდიდარი ბიბლიოთეკა შეევსო არაჩვეულებრივი პოპულარული ებრაული წიგნით, რომელსაც თქვათ ბიბლია ერქვა და ელიაზარს მღვდელმთავარს შესაბამისი წერილითაც აცნობა და მისგან, ასე თქვათ, წარეგზავნა მას 72, შემდგომში დამრგვალდა ეს ციფრი 70 მთარგმნელი და ერთ-ერთი იყო სვიმეონი, რომელსაც წილად ხვდა გამორჩეული წიგნის ესაიას წიგნის თარგმანება, გადათარგმნა, ესე იგი ებრაულიდან ძველ ბერძნულ ენაზე, რადგანაც გავრცელების თვალსაზრისით უკვე წინა პლანზე იყო ძველი ბერძნული ენა, რომელმაც შეძლო როგორც ძველი აღთქმის, ასევე შემდგომში ახალი აღთქმის დატევნა, ჩვენ ვიცით, რომ მოციქულები ახალ აღთქმას ძველ ბერძნულ ენაზე წერდნენ და ძალიან ვრცელი არის საერთოდ ესაიას წინასწარმეტყველება, 66 თავისაგან შედგება და მეექვსე თავში, სადაც უწყებული არის მესიის ქალწულისაგან შობა და აი ამ ადგილს, როდესაც თარგმნიდა მართალი სვიმეონი, ცოტა გაუგებარი გახდა მისთვის, როგორ უნდა ეშვა ქალწულს ქალს ისე, რომ ისევ და ისევ ქალწული ყოფილიყო. და ნუ რაღაც ეჭვებში იყო, ისე როგორც თავი შემდგომში იოსები, რომელსაც ვერ გაეგო, თქვათ, მიდგომილება ქალწული მარიამისა და როგორც სვიმეონთან და ყველა წმინდანთან, როდესაც ისინი ეჭვებში იყო, იგივე ზაქარიას მოხმობა შეიძლება, როდესაც იგივე გაბრიელ მთავარანგელოზი გამოეცხადა და უთხრა, რომ მიუხედავად მისი მოხუცებულობისა და მისი მეუღლისა, მან შვილი ეყოლებოდა, არ დაიჯერა, იქაც ნიშანი ხდება და აქაც გარკვეული ნიშანი მიეცა სვიმეონს, როგორც სახარება აღწერს, იყო მისა უწყებულ სულისაგან წმედისა, არა ხილვად სიკვდილი, ვიდრე მისი ხილოსხებული უფლისა. იქამდე არ უნდა წასულიყო მარადიულ ცხოვრებაში, სანამ თავად არ გახდებოდა მოჩაულო მოვლენის მომსწრე. და მან არაბუნებრივად დიდხანს იცხოვრა. დიახ, ალბათ მისი გარშემო ყოფი ადამიანები ვერც იჯერებდნენ მის ასაკს. ნუ ზუსტი ასაკი ახლა ცოტა რთულია გამოითვლოს, მაგრამ აშკარად ის, რომ ეს ადამიანი იმ ლიმიტირებულ ასაკს გადაცდა, რასაც ჩვეულებრივი ადამიანი ცხოვრობდა იმ პერიოდში, ეს სახარებიდანაც კარგა ჩანს, რომელიც რა თქმა უნდა თანხმდომაშია ისტორიულ თხრობასთან, რომ ისე იგი აი არახილოთ სიკვდილი, ვიდრე მისი ხილოს ხებული უფლისა. აი ამ სიტყვებში კარგა ჩანს, რომ ისე იგი ის უკვე კარგახანი გადასნელი იყო იმ ასაკს, რასაც ცხოვრობდნენ პერიოდის ადამიანები და ელოდებოდა ამ უჩვეულო მოვლენას. სახარებაში როგორ არის აღწერილი ეს ყველაფერი? ებრაული ტრადიციის მიხედვით, მოსეს რჯულის მიხედვით, რა თქმა უნდა, აქედან განისაზღვრა მთელი ერის წესდება. შობიდან მე-40 დღეს ხდებოდა ყრმის წარდგინება უფლის წინაშე. აი ამ ქმედებაში განსაკუთრებული ისევ და ისევ სიმდაბლე ჩანს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის, რადგანაც მასზე აღსრულდა ისეთი მოვლენა, რომელიც არც მანამდე აღსრულებულა, არც შემდგომში არ აღსრულდება, მამაკაცის გარეშე შვა სამყაროს შემოქმედი, ის გახდა მომსწრე გაბრიელ მთავარანგელოზის უწყებისა, რომელმაც აუწყა მას კაცობრიობის გამოხსნა. მან იხილა ის უჩვეულო მოვლენები, რომელიც თან ახლდა ქრისტეს შობას.
და აი ამ ყველაფრის შემდეგ ის მაინც აღმასრულებელი არის რჩულის და როგორც აცხოვარი ბძანებს თავად სახარებაში ის კი არ მოვიდა დახსნა რჩულის არამედ აღსრულებად რჩულის და როდესაც მე 40 დღეს ისინი წარდგებენ უფლის ტაძრის წინაშე აი ქ სახარებაში წერია რომ სული წმინდით ანუ სული წმინდა იყო სვიმეონზე განსაკუთრებული პიროვნული კავშირი ქონდა მართალ სვიმეონს სული წმინდასთან პიროვნული კავშირი რაც წარმოჩდება ძოლი აღმის მოღვაწეებში განსაკუთრებულად და ასევე სული წმინდით ზუსტად იმ მომენტში მივიდა ის ტაძარში როდესაც წმინდა ოჯახი იქ იყო მიწევნული სვიმეონი მღვდელი იყო და რა თქმა უნდა ეს მე 40 დღეს წარდგინება ღმის ტაძარში გარკვეულ ლიტურგიკულ მსახურებას საჭიროებდა და სვიმეონს უნდა შეესრულებინა ეს მსახურება და იქვე მან სული წმინდით განჭრუტა რა თქმა უნდა და იცნო მაცხოვარება ღვთის და არაერთი ადამიანი იქნებოდა იმ დროს რა თქმა უნდა იერუსალიმის ტაძარში არაკლდა ხალხის სიმრავლე იერუსალიმის ტაძარს და ზოგადად ქრისტეს ირგვლივ უამრავი ადამიანი მიმოიქცეოდა მაგრამ მხოლოდ იმათ მა დაინახეს და ისინი განიკურნენ რომლებმაც რწმენის და სულიერი თვალებით დაინახეს მაცხოვარი ჩვენ იესო ქრისტე და სვიმეონმა თქვა განსაკუთრებული ლოცვა სიტყვები აღმოხდა მას გულიდან რომელიც ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და პოპულარული არის ეს ლოცვა არის წუხრის ლოცვაში ჩართული აგრეთვე წმინდა მამებმა შეიტანეს ზიარების შემდგომ სამადლობელ ლოცვაში განსხვავება ნამდვილად არ არის იქაც სვიმეონმა მიიღო უფალი ჩვენც როდესაც ზიარებით უფალს ვიღებთ და ეს სიტყვები არის შემდგომი, მაინც ყველა მიცით, მაგრამ კარგი იქნება რომ დღევანდელ დღეს სწორედ აი აქ გავაშკეთოთ ეს სიტყვები. ათს განუტევე მონაიშენი მე უფეო სიტყვისაებ შენისა მშვიდობით, რამე თუ იხილეს თვალთა ჩემთა მაცხოვარება შენი, რომელი განუმზადე წინეში პირსა ყოვლისა ერისესა. ნათელი გამოწყინვება წარმართა ზედა და დიდება ერისა შენისა ისრაელისა. აი ის რა ვისაც ელოდებოდა აი სწორედ იმისი მიიღება მოხდა და იმასთან მოხდა მასთან ანუ პიროვნული შერწყმა და ჩვენ ვიცით რომ ყოვლადწმინდა სამების ერთაშორის ნუ იგივე თვისებები აქვს და იგივე მოქმედება იგივე მადლი და განუსხვავებელნი არიან ნუ მხოლოდ ერთში არის სხვაობა რომ თქვათ ჰიპოსტასური წარმომავლობა რაც არის რაც ყოლა მიცით და რამდენადაც მას სული წმინდასთან ჰქონდა ეს პიროვნული კავშირი, რაზეც აქცენტი კეთდება სახარებაში, ანა მაშინვე იცნო მაცხოვარი და მიხვდა რომ სწორედ ეს იყო ის, ვისაც უნდა გაეთავისუფლებინა ის მიწიერი საკვრელებისაგან. საეკლესიო საგალობლებში საკმაოდ ესეთ ემოციურად არის მეონის ეს კმედებები აღწერილი და მოცემული და წერია რომ ჩაიხუტანო მიირქვა ქრისტე და მაშინვე სიხარულით განუტევა სული და სიხარული ჩავიდა ჯოჯოხეთშიო. ნუ ეს სვიმეონი არის ერთ-ერთი იმ პიროვნებათაგანი, რომელმაც ეს სიხარულით მიიღო შეიმეცნა ქრისტე და ამის შემდგომ ჩადის ჯოჯოხეთში. ნუ ეს და მანეს იცის წინა. რა თქმა უნდა, მანეს ის და იქვე ეწერა რომ ჯოჯოხეთში მყოფ ადამიანებს ახარა მან უფლის მაცხოვარების მოსვლა. და თვითონ ჭეშმარიტი ქრისტიანობა და ადამიანობა გულისხმობს იმას, რომ შენ რომ მიიღე ეს სიხარული და საღვთომადი აუცილებლად შენ განიმსჭვალები იმით რომ სხვასაც გაუზიარო. ეს თვისება თავად ღმერთის მიერ არის ჩვენში ჩადებელი და ღმერთიც რომელიც არის მარადნეტარი, თვითნეტარი, რომელიც არაფერს არ საჭიროებს არავისგან. მან ესე თქვათ ვერ დაიტია ეს დიდი ნეტარება რომელიც მას ჰქონდა საკუთარ თავში და გადმოღვარა ნუ ჩადო ადამიანში. თავისთავად ადამიდან ნუ ადამი ხო წერია რომ 60-ში თქვათ მოწყენილი იყო, მხოლოდ ამის გამო რომ ის იყო ნეტარი, ის იყო ბედნიერი და უნდოდა რომ ყოლოდა თანამოზიარე ამ დიდი სიხარულის და სვიმეონის განიმშვალა ამ დიდი სიხარულით და ჩადის ჯოჯოხეთში და უკვე იქ მყოფებს ახარებს ღვთის გამოჩინებას. და როდესაც შენ ესეთი სასიხარულო ამბავი ეძლევა შესაძლოა ამბის და უწყების შედეგად მეხსოვლად არ განიკურნო, მაგრამ იმ შენს ტკივილს რაშიც ხარ ხშირად ჯოჯოხეთური არის ჩვენი ტკივილები ჩვენ თანამედროვე რეალობაში ხშირად ხდება ტკივილები და განსაცდელები და როდესაც ვინმე მოდის ჩვენთან და გვახარებს ის რაც მან მიიღო რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვეძლევა და სიხარული მსჭვალავს ჩვენს სულს და გვაუსებს იმედით სვიმეონი წარმოჩდება როგორც წინასწარმეტყველი, მან განჭრიტა ყველა ერის შემოსვლა ახალი აღთქმის და დედა ეკლესიის
წიაღში მისის სავსეში დამკვიდრება, მისის სიტყვები ნათელი გამოფცხინვება წარმართაზე და დიდება დერისე შენისა ისრაელისა. Აგრეთვე სვიმეონის სიტყვები დედა ღვთისმშობლისადმი არის ძალიან საგულისხმო. Მან უთხრა ღვთისმშობელს ესეთი სიტყვები, რომ თვით შენსაცა სულსა განვიდეს მახვილი. Როდესაც ჩვენ მკითხულობთ სახარებას, რომელიც იწყება ქრისტეს შობით და თავდება ქრისტეს აღდგომით, და შემდგომში საქმე მოციქულთაში გრძელდება ეს ჩვენთვის გამომხსნელობითი ეს მოვლენები, ყველგან წერია, რომ ღვთისმშობელს თავის გულში ჰქონდა დაემარხა ეს ყველა სიტყვა. Და რატომ მაინდამაინც ლუკა მახარებელმა რატომ ჩაწერა და ლუკას ასე ვთქვათ ხელში რატო აღმოჩნდა ეს ინფორმაციები და საიდან მიიღო მან ეს უწყება? ჩვენ ვიცით, რომ ლუკა და კლეოპა განუყოფელი მეგობრები იყვნენ, ისინი ემაუშიც ერთად მოგზაურობდნენ და ღირსი შეიქმნენ მაცხოვრის გამოცხადებისა და კლეოპას ძოლი იყო მარიამი, რომელიც ესწრებოდა ქრისტეს ჯვარცმას და აი როგორც ოჯახის წევრი ისე ცხოვრობდა ქალწულ მარიამთან. Да, а ეს ინფორმაცია, რასაც გულში იმარხავდა დაფუშობელი, თქმა უნდა, უცხო არ იყო ლუკა მახარებელისთვის და რა თქმა უნდა, მას შემდეგ რაც სულიწმინდა გარდამოვიდა მოციქულებზე, კიდევ უფრო მეტი მკაფიობა და სიცხადე მისცეს აი მუჩაულო მოვლენებს და ჩვენც ვკითხულობთ რა სახარებას, ნამდვილად განვიცდით იმ ყველაფერს, რაც მაცხოვარმა ჩვენი გადარჩენისთვის აღასრულა და აი სიტყვები, რომ შენ სულშიც გავა მახვილი, ნამდვილად დასტური არის იმისა, რომ ქალწულმა მარიამმა მაცხოვართან ერთად გაიარა ის ეკლიანი, ოფლიანი, სისხლიანი გოლგოთის გზა, რომელიც ჩვენს გადარჩენას უკავშირდებოდა. Და აგრეთვე მინდა აღვნიშნო ანა და ვახსენო ანა წინასწარმეტყველი, რომელიც ასევე დღევანდელ საკითხავში იყო მოხსენიებული, ფანუელის ასული. მისი ცხოვრება ნამდვილად სამაგალითო არის თითოეული ჩვენთაგანისთვის, როგორც სვიმეონი, ასევე ეს ანაც, მართალი ანაც არ განეშორებოდა ტაძარს ლოცვით, მარხვით, რომელიც იყო ქვრივი. და იმ დღესაც სწორედ იქ იყო, როდესაც მაცხოვარი იყო. სულიწმინდით ის აღძრული ისიც იქ მივიდა ტაძარში. საერთოდ ტაძარი არის უწმინდესი ადგილი, სადაც ყველაზე მეტად ხდება ადამიანის პიროვნული კავშირი ღმერთთან. თუმცა აქ იმასაც ვიტყვით, რომ დიდი ხნის განმავლობაში, ისე იგი მთელი სამი საუკუნე ემზადებოდა მართალი სვიმეონი ქრისტესთან შესახვედრად, ასევე ანა წინასწარმეტყველი, რომელიც 84 წლის იყო, მოხსენიებულია მისი ასაკი. იგივე შეიძლება ჩვენ გავიხსენოთ უძლურების სულით შეპყრობილი დედაკაცი, რომელიც 18 წელი იტანჯებოდა და ამის შემდგომ შეემთხვევა მას მაცხოვარი ტაძარში და განდევნის მისგან უძლურების სულს. და ჩვენ შემთხვევაშიც ესე ხდება, რომ კი ვეზიარებით, კი ვლოცულობთ, მაგრამ ეს განსაკუთრებული ჩვენი შერწყმა ღმერთთან, ჩვენი პიროვნული შერწყმა ხდება ჩვენი ცხოვრების ბოლო წლებში, მაშინ როდესაც უკვე ჩვენ სიკვდილის აღარ გვეშინია, არამედ მართალი სვიმეონივით ჩვენს მივირქვამთ უფლის მალს და ჩვენ სიხარულით ვიტყვით, რაც განუტევე მონა ეშენი მეუფეო. და სანამ ჩვენ გვეშინია გარდაცვალების სიკვდილის, მანამდე ჩვენ მზად არ ვართ და არ ვართ მერთან შესახვედრად, მზად არ ვართ წუთისთოფლის დასატოვებლად. და როცა აგვეკვიატება ეს შიში, პანიკური შიში, ეს ყოველთვის ბოროტისგან მოდის. თუ მართლა გვინდა, რომ ღირსეულად შევხვდეთ ღმერთს, აუცილებლად ღმერთი მოგცემს ღერცელობას, აუცილებლად უფალი თავის მაცხოვარებას გვაჩვენებს ჩვენ, როგორც ეს 90-ე ფსალმში არის ნაუწყები. ასე რომ ჩვენ ვეცადოთ, მიუბაძოთ წმინდანებს, ვიკითხოთ სახარება, ვეზიაროთ, განვიცადოთ დღესასწაულები, დანარჩენი უკვე უფლის ქმედებაზეა. ანა წინასწარმეტყველზე მინდოდა მეთქვა ის, რომ ძალიან სამაგალითო არის მისი ცხოვრება იმითაც, რომ როგორც ეს ხდება წმინდათა ცხოვრებაში, იგივე ნეტარი ქსენია პეტერბურგელის ცხოვრებაში, ნეტარი ნატალიას მოწამის ცხოვრებაში, რომ განსაკუთრებული სიყვარული ჰქონდათ ქმრისა. და ამ დიდი სიყვარულის განშორების, დროებით განშორების შემდეგ ისინი ირჩევენ დიდ ასკეზას, ასკეტურ ღვაწს, რაც გულისხმობს ლოცვას და მარხვას და ტაძრისადმი განუშორებლობას. სწორედ ეს არის, როგორც პავლე მოციქული ბრძანებს, ჭეშმარიტი ქვრივობა. ხოლო ვინც, ვთქვათ, დაქვრივების შემდეგ დაიწყებს შვებას და აღვირახსნილობას, ნუ ამგვარი ადამიანი არ შეირაცხება ქვრივად. და როდესაც წმინდა წერილში საუბარია ქვრივობაზე და ქვრივ ადამიანზე,
ყოველთვის აი ამ ხვატლზე კეთდება აქცენტი, რომ როდესაც ჩვენ მარტორჩები, როგორც მონაზონი, განსაკუთრებული პიროვნული კავშირი შეგიძლია და კიდევაც უნდა დაამყარო უფალ ღმერთთან და სწორედ აი ამ დროს უფალი მოიხილავს შენზე მოწყალე თვალით. როგორც ეს ძალიან კარგად არის აჩვენები ნაინელი ქრივის შემთხვევაში, რომ ქრივი ქალი იყო, მას მხოლოდ ჩობილიცეც გარდაეცვალა, მაგრამ თავად მაცხოვარი მიდის მასთან და მის გარდაცვლილ შვილს აღუდგენს. და თუ გინდა რომ ქრისტე მივიღოთ, ჩვენც ესე უნდა ვცხოვრობდეთ, თუ კი ცხოვრების განსაცდელი ამგვარ ყოფაში ჩაგვაყენებს ჩვენ, აუცილებლად ერთადერთი ზნეობის და სიწმინდის გზა უნდა ავირჩიოთ. ღირსი უნდა ვიყოთ იმის, რის მოლოდინიც გვაქვს. აი პავლე მოციქულის სიტყვები მინდა დავაკავშირო დღევანდელ დღესასწაულთან. სიწმინდესა შეუდექით ყოველთა კაცთან მიმართ, რა თქმა უნდა, საკუთარ თავთან და უფალთან, რომლის გარეშეც ვერავინ ვერ ეხილავს უფალს. წმინდელმა დაინახა სწორედ სიწმინდით და მართალმა ანამ სიწმინდით უფალი და როგორც ერთ-ერთ ნეტარებაში არის აღთქმული, ნეტარი ყვნენ წმინდანი გულითა რამეთ უმად ღმერთი იხილონ. თუმცა ეს ერთი ქადაგების მოსმენით და ერთი გადაწყვეტილებით, რომ წმინდა გულით გახდე არ ხდება, ამას ჭირდება ხანგრძლივი პერიოდი ჩვენი ცხოვრების და რა თქმა უნდა ეს არის ინდივიდუალური და აი ამის შემდგომ ხდება უკვე დანახვა და შემეცნება უფლის და რაც რა თქმა უნდა არის უპირველესი მიზანი ქრისტიანული მოღვაწეობის და უფლის დანახვა. ჩვენ მართლმადიდებლები ღვთის მხილველი ერი უნდა გავხდეთ და სწორედ ამით უნდა ვიხაროთ და ვიბედნიეროთ. როგორც ეკლესიის გამოსწვლილი მამები გვამცნებენ, სწორედ ეს არის არსი ჩვენი მოღვაწეობის და უფალთან ერთობა და ღვთის დანახვა. აგრეთვე მე აი ერთსაც ვიტყოდი, კიდევ ერთ მოვლენაზე მინდა ვისაუბრო. მე-6 საუკუნეში, როდესაც წმინდა იუსტინიანე ზეობდა ბიზანტიაში, 527 წელს აღსახდა ის და 528 წლიდან დაიწყო განსაცდელები მთელს მსოფლიოში, უფრო მეტად კონსტანტინოპოლში, ანტიოქიაში და ეს განსაცდელები უკავშირდებოდა სწორედაც მიწისძვრებს და ეპიდემიას. ანუ დღეს, აი ზუსტად აი ეს ორი, ასე ვთქვათ, განსაცდელი, რომელსაც ხედავთ, რომ ხდება ჩვენს გარშემო, თქვენ გადაცემის დასაწყისში ახსენეთ, რომ ორი დღის წინ მიწისძვრა მოხდა და ნუ ყველასთან ყველა შეგვაშინა. გარკვეულწილად უკავშირდება იმას, რომ უფალი ზრუნავს ჩვენზე და უნდა რომ სიყვარული დაგვანახოს, რომ ფხიზლად იყავით და ნუ განმეშორებით მე, რადგანაც ღმერთის გარეშე გადარჩენის სხვაგს და არ არსებობს და აი იმ პერიოდში ანუ მე-6 საუკუნეში ერთ კეთილმსახურ ქრისტიანს უწყება ჰქონდა უფლის მიერი, რომ თუ კი მირქმის დღესასწაულს განსაკუთრებული ზეიმით და მაღალი რანგით თქვათ, ისე იზეიმებთ, მაშინ მე დავაცხრობ ამ რისხვას ორი მიმართულებით, ეს არის ერთი მიწისძვრა და მეორე ეპიდემია, მაშინ შავი ჭირი იყო მოთებული და აი დღეს რაც ხდება, ალბათ კიდევ უფრო მეტად ძვინვარეთ, ის იწირავდა მიწერია დედამიწაზე მცხოვრები ადამიანების სიცოცხლეს, როცა ათასობით და ათიათასობით ადამიანი ვთქვათ ქუჩაში ეყარა, ესეთი სიტუაცია იყო სამწუხარო და ხელს არავინ არ კიდებდა. და ნუ მას შემდეგ რაც ეკლესიაში უფრო მეტი დღესასწაულობით დაიწყო აღნიშნა მირქმის დღესასწაულმა, ნუ ეს განსაცდელები შედარებით შეწყდა და ჩაცხრა. ანუ დღეს კურთხევა გვაქვს, რომ ყველამ აღნიშნოს. დიახ, აღნიშნოს და ნუ ჩვენ შემთხვევაში ხა ყველა მღვდელმა იცის რეულში არსებული ვთქვათ ადამიანების სიტუაცია, ვის როგორი გრაფიკი აქვს და ნუ უმრავლესობის მიხედვით თითქმის აი 90% ჩვენთან ვინც არის ვთქვათ აზარში, მე რაც ვიცი, მუშაობს, დღევანდელი დღეს ამუშავო დღე არის და ნუ ჩვენ გუშინ ხამე აღვასრულეთ ეს მსახურება და იქაც არის ისტორიულ წყებაში, რომ ღამე იყო, იქ ღამე აღინიშნებოდა ეს დღესასწაული და მოხარული ვარ, რომ ამის საშუალება მოგცა უფალმა და მაინც შეძელით და მოხვედით ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. დიდი სიხარულით ყოველთვის, იმიტომ რომ ოდესაც ესეთი საშუალება გაქვს რიგით ადამიანს, მოკლავ ადამიანს, რომ ყველა ქრისტიანს მიულოცო დღესასწაული, ჩემთვის ეს ძალიან დიდი ბედნიერება არის და მირქმის დღესასწაული არის შვალედური შობასა და აღდგომას შორის. ნუ ჩვენ ახლა რომელთაც მორწმუნებად მიგვაჩნია ჩვენი თავი, ვცდილობთ რომ სახურებები არ გავასდინოთ, ნუ მე სასულიერო პირი ვარ და ეს ჩემი უპირველესი მოვალეობა, მაგრამ ერში მცხოვრები ადამიანისთვის ძირითად ნაწილში არ არის ესეთი თქვათ ხელმისაწვდომი ყოველკვირეული მსახურება სამწუხაროდ,
და ისინი ძირითადად ნუ შობის და აღდგომის დღესასწაულზე მიდიან ტაძარში. აი ეს მირქმის დღესასწაული სადაც ვალედური არის და თუ აი აქაც რაღაც განსაკუთრებულად გამოყოფთ დროს იმისთვის რომ ღმერთს ვემსახუროთ და ეს დღესასწაული აღვნიშნოთ, ფიქრობ რომ ძალიან კარგი ხიდი იქნება და უფრო მეტად გავძლიერდებით. რეალურად სურვილია უბრალოდ რომ თქვენ ბძანეთ რომ თქვენ ტაძარში ღამის თევა იყოს, სადღაც დილა, სადღაც შუადღე, ანუ ადამიანს რომელსაც უნდა რომ ამ დღესასწაულის თანამოზიარი გახდეს აუცილებლად მოძებნის ტაძარს სადაც შეძლებს ამას. მამა დავით, მირქმა არის თითქოს ძველი აღთქმის დასასრულსა და ახალი აღთქმის დასაწყის შორის მოვლენა, ხო, ასე რომ ვთქვათ. აი თქვენ ბძანეთ რომ მე-40 დღეს ძველი აღთქმის მიხედვით მე-40 დღეს მიიყვანეს ტაძრა იესო ქრისტე. მე-40 დღეს მოხდა მისი ამაღლება. მე-40 დღეს ვცდილობთ რომ მოვნათლოთ ჩვენი შვილები, ხო? კავშირზე მინდა გკითხოთ ძველ აღთქმასა და ახალ აღთქმას შორის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვიცით, რომ აი ძველი აღთქმის ღმერთი ცოტა უფრო მკაცრია, ვიდრე ახალი აღთქმის ღმერთი, ეს არის ერთი და იგივე და რაღაც კავშირები მუდმივად არსებობს ძველსა და ახალ აღთქმას შორის. აი ამაზე მინდა რომ ყურადღება გაამახვილოთ. როგორ მოხდა ძველის ახლით ჩანაცვლება, კი ზოგ შემთხვევაში ჩანაცვლება, ზოგ შემთხვევაში შეცვლა, ახლის დამატება, აი როგორ ხდება ეს ყველაფერი? ცითაი ძველი აღთქმა და ახალი აღთქმა ის კარგად გასაგები რომ გახდეს. Ну, ძველ აღთქმაში აღთქმული იყო მესია, ხოლო ახალ თავად ახალ აღთქმაში მესია მოვიდა და ჩვენ აღვითქვა ჩვენი გაღწნილი დაცემული ბუნების განახლება. ყველაზე მეტად მთელი ჩვენი მოღვაწეობის არს წარმოაჩენს წმინდა პეტრე მოციქული თავის ეპისტოლეში და ბზანებს რომ თქვენ უნდა გახდეთ საღვთობუნების თანაზიარნი. აი ეს არის ყველაზე მთავარი მოსახვეჭელი, რომ არის ღვთისმონობა, ღვთისმეგობრობა, ღვთისშვილობა და ამის შემდგომ არის ადამიანის ბუნების გამხდობა, ну, თაბორის ნათელთან ზიარება. და თუ კი ესე შევხედავთ, რომ წმინდა წერილი და მისი თითოეული სიტყვა არის თქვა დოგმატი და აღსასრულებელი, უფრო ნათელი გახდება ჩვენთვის რომ ის ძველი აღთქმა კი არის, მაგრამ იქაც თითოეული სიტყვა, როგორც მაცხოვარი ბზანებს, არ წარხდება ერთი იოტაც, რომ არ შესრულდეს. უბრალოდ იმ დროინდელი საზოგადოება, ძველი აღთქმის საზოგადოება, რამდენადაც ისინი მეტად და მეტად განეშორნენ ღვთისმადლს და პიროვნულად ღმერთს, ვერ იტევდნენ იმ მოძღვრებას, ну, რაც შემდგომში უკვე ახალ აღთქმაში მოგცა ჩვენ მაცხოვარმა, ხო? ძველ აღთქმაში იყო თქვა თვალი-თვალის და წილ, კბილი-კბილის და წილ, თუ კი ცოლი არ მოგეწონება, მიეცი მას განტევების წერილი, მაგრამ მაცხოვარი ამბობს, რომ ეს ყველაფერი მოსემ დაწერა თქვენი გულფიცხელობისთვის. ან იმაზე მეც ვერ დაიტევდნენ და ამიტომაც უფალი არ ამძიმებს ძველი აღთქმის საზოგადოებას. არ განიკითხავს, მაგრამ არ სამს. და ის სიმკაცრე, რომელიც თქვა წარმოჩენილი არის ვალაქმაში, აი ამ სიმკაცრეშიც უნდა დავინახოთ ჩვენ უფლის დიდი სიყვარული და მწყალება, რადგანაც სხვაგვარად ვერ შენარჩუნდებოდა არსებული რეალობიდან გამომდინარე ჭეშმარიტის წარმოება. მაგრამ აი ამ სიმკაცრემაც თქვა სიტყვაზე ვერ გამოიღო შედეგი. გამოიღო ადამიანებში, კონკრეტულ ადამიანებში, მაგრამ კაცობრიობის ძალიანაც თელს კაცობრიობის მასშტაბით ვერ გამოიღო შედეგი და ну ღმერთმა ყველა მეთოდი, ყველა ხერხი სადა თითოეულ კატეგორიის ადამიანთან, ყველა ერთთან, ყველა ეპოქაში მცხოვრებ ადამიანთან და საბოლოოდ მივიღეთ საოცარი შედეგი. უფალმა თავისი არსი და თავისი პიროვნება გადმოღვარა თითოეული ჩვენთაგან ის მიმართ, როდესაც დიდი თამდაბლობით, დიდი სიყვარულით და მოწყალებით მოვიდა ჩვენთან და გვიზიარა მასთან. აი ესეთი სიტყვები იყო აღნიშნულ დღესასწაულთან დაკავშირებით, რომ ძველი დღეთა ჩვილი ქნების, ანუ იქ ვინც მოქმედებს, ისიც იგივე უფალია, რომელიც თქვა სვიმეონმა მიირქვა. ანუ ღმერთი არ იცვლება. უბრალოდ იქ ეს ერთგვარი პედაგოგიკა იყო ადამიანებთან საურთიერთობოდ, ხოლო რეალურად ღმერთი როგორიც არის, ეს განგვეცხადა ჩვენ ახალ აღთქმაში. როდესაც თავად მაცხოვრება მოვიდა ჩვენთან და ძველი აღთქმის აღსრულება და ლოგიკური გაგრძელება არის იესო ქრისტე. პავლე მოციქული ბრძანებს, რომ როდესაც ძველი აღთქმის საკითხავები იკითხება და თუ კი შენ ქრისტეს არ ირწმუნებ, მაშინ სულიერი საბურველი გადევს შენ თვალებზე. ხოლო თუ კი ირწმუნებ ქრისტეს, მაშინ გასაგები გახდება ძველი აღთქმა შენთვის და ძველი აღთქმა გახდება როგორც მზარდული და საძირკველი ფუნდამენტი ახალი აღთქმის მისაღებად. დაურღვეველი კავშირი არის ძველსა და ახალ აღთქმას შორის.
უფალი ბზანებს რომ მე არ მოვედი რჯულის დასარღვევად, არამედ რჯულის აღსასრულებლად. რჯული დაარღვია იმან, ვინც არ მიიღო იესო ქრისტე. ვინც მიიღო იესო ქრისტე, მან აღასრულა რჯული. ამიტომ ის, ვინც დღეს თქვათ ხსნელის მოლოდინშია, ის თქვათ ცნობილებაშია, ხსნელი უკვე მოვიდა. რა თქმა უნდა, ხსნელი კიდე უნდა მოვიდეს, ოღონდ არამიწიდან, არამიწეციდან, უფალი დიდების და მეორე მოსვლიშამს, რომელიც ბევრ ადამიანს და ყველა მთელს ტომს და მთელს ენას აუხილავს უკვე თვალს, მაგრამ ის რომ შენ ამ ცხოვრებაში არ დაიწყე ქრისტეს მოძიება და თავდაბალ ღმერთთან პიროვნული კავშირი და თანამშრომლობა, აი ეს უკვე ძალიან სავალალო იქნება მას შემდეგ, როდესაც დადგება შენი სულის და სხეულის გაყრის ჟამი, ან თქვათ მეორე მოსვლის ჟამი. ასე რომ სანამ მოცემული გვაქვს დრო და ჟამი, უნდა ვეცადოთ რომ როგორც მართალმა სვიმეონმა და წინასწარმეტყველმა ანამ დაინახეს ქრისტე, როგორც უფლისმიერ წარმოგზავნილი ძეღმერთი, თანასწორი მისი გადამჩენელი ჩვენი, ასევე ჩვენი, როგორც ჩაიკრეს, როგორც ჩაიხუტეს, ასევე ჩვენი მიზანიც უნდა იყოს უფლის მიღება და ყველაზე მეტად ეს წარმოჩდება ლოცვაში წმინდა წერილის განსაკუთრებით ახალი აღთქმის კითხვაში და დამოწაფებაში და აგრეთვე წმინდა ზიარების ხშირ მიღებაში. ძალიან დიდი მადლობა მამა დავით, კიდევ ერთხელ გილოცავთ მირქმის დღესასწაულს, კიდევ ერთხელ მილოცავთ ჩვენს ტელემაყურებელს. შევახსენებრო, ჩვენი სტუმარი გახდათ ზღვისუბანში მდებარე ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით მექვაბიშვილი.